გამარჯობათ, გაიცინეთ, არ მოგერიდოთ, კარგად და იმიტომ რომ სერიოზულ თემებზე მადლობთ. Madlobt Sancho ვერ მოახერხა მოსვლა და ბოდიში გადმოგცათ დღეს. Სანამ დავიწყებ ჩემ პრეზენტაციას, მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ და მინდა რომ იფიქროთ პრეზენტაციის განმავლობაში. თქვენ როდესმე თქვენი ცხოვრების განმავლობაში თუ გაგიკეთებიათ ისეთი რამ ნებისმიერ ეტაპზე, როდესაც აი თუნდაც ძილის წინ, თუნდაც სახლში მარტო როცა დარჩენილ ხართ ან კაფეში მარტო ჩაის როცა სვავდით, გითქვამთ რომ აი ჩემოთავო ძალიან მაგარია, მე ეს გავაკეთე და მე მსიამოვნებს ისე რომ არც მედიაში გაშუქებულა, არც Facebook-ზე დამიწერია და არც ჩემი მეგობრებისთვის არ მითქვამს, მაგრამ ყოჩახ მაგარია და მე ეს უნდა გავაგრძელო. იფიქრეთ ამაზე, მე მგონი საინტერესო იქნება. მე თვითონ როდესაც დაახლოებით 5 წლის წინ აკადემიკოს ილია ვეკუას სახელობის სკოლაში გადავედი სასწავლებლად, ვიყავი ერთი ჩვეულებრივი სკოლის მოსწავლე და ჩემ მეგობრებთან ერთად ძალიან ბევრი იყო ასეთი. ცდილობდი რომ როგორღაც აი ასეთ პრესტიჟულ სკოლაში დამემკვიდრებინა ჩემი თავი, ანუ შემჩნევა მომეპოვებინა, ხო? და ეთქვათ მერე მასწავლებლებს, რომ სულხანი რამაგარი ბიჭია, კარგად სწავლობს, ესეთ კარგ რაღაცებს აკეთებს და თან მაგ პერიოდში იყო განათლების სამინისტროში, აძლევდნენ ხოლმე ლეპტოპებს მოსწავლეებს საჩუქრად და მეც მინდოდა ძალიან ეს ლეპტოპი და რომ ეთქვათ, რომ აი სულხანი ესეთ რაღაცებს აკეთებს და ლეპტოპს მიიღებს საჩუქრად და ასე შემდეგ. ასეთი განწყობით ვიყავი. მაგრამ ამის მიღწევა საკმაოდ ძნელი იყო და მე ყოველთვის რაღაც კრეატიულ რაღაცებს ფიქრობდი, რომ რა გავაკეთო ესეთი ორიგინალური, ხა ფიზიკა, მათემატიკა სკოლაში ყველა მიცის და ოლიმპიადებზე ყველა დადის, მაგრამ მე ეს ნიჭი არ მქონდა არანაირი, არც ფიზიკა არ ვიცი ძალიან მაგრად და არც მათემატიკა, მაგრამ ფიზიკა მათემატიკურ სკოლაში ვსწავლობდი. და მივხვდი, რომ რაღაც ესეთი ორიგინალური უნდა გამეკეთები და თან მაგ პერიოდში ტელევიზორში სულისმოდა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ახალგაზრდები ვერ იღებენ უმაღლეს განათლებას. ასე შემდეგ და ჩემ მეგობრებთან ერთად დავსხედით, ვიფიქრეთ და მოდი ამ შემჩნევისთვის მაინც ვიბრძვით და რაღაც ორიგინალური გვინდა გავაკეთოთ რამე პროექტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებთან ერთად, მოვიყვანოთ სკოლაში, მოვიწიოთ მედია, გამოუჩნდეთ რაღაცა, მე რა იქ ალფუშეტი გავაკეთოთ და ასე შემდეგ. და ეს იდეა ყველას მოეწონა და იმიქიდან გამომდინარე, რომ აქტუალური იყო, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციასაც მოეწონა, იმიტომ რომ სკოლის პოპულარიზების ერთ-ერთი საშუალება იქნებოდა და ჩვენი მათ შორის, ხო? და ეს ლეპტოპის მოგების ერთ-ერთი შანსი. და დავწერეთ ეს პროექტი, როგორც არის ხოლმე შესაძლებლობაც ქონდა, ერთ-ერთი პროგრამა იძლეოდა ამ ინიციატივის დაფინანსების საშუალებას, მოვიძიეთ რა თქმა უნდა ღამეებს ვათენებდით სკოლაში ესეთი ადამიანები, ვინც შეიძლება და ჩვენთან ერთად ყოფილიყვნენ ამ პროექტის განმავლობაში, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები და დავიწყეთ მათთან ურთიერთობა. კვე დავიწყეთ პროექტის პირველი ეტაპი, რომელიც ითვალისწინებდა დამეგობრების კვირეულს და ჩვენ ნერვიულობდით ძალიან. რატო ნერვიულობდით ახლა? იმიტომ რომ ისინი რა თქმა უნდა იყვნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეები და ისინი იყვნენ გამორჩეულები, ისინი იყვნენ დეპრესირებული ხალხი, რომელთაც მართლა ჩვენთვის ჩვენთან კონტაქტი არ ჰქონდათ ყოველდღიურად და ჩვენ წავედით, გავიარეთ სპეციალური ტრენინგები, დავდიოდით 2 დღე, რომ გვესწავლა როგორ გვეურთიერთ ამ ადამიანებთან და სხვა რაღაცებს ვერ ვაცნობიერებთ, იმიტომ რომ მოვიდა და უნდა გეთქვა, რომ აი შენ ეს გააკეთე, ყველაფერი მოზომილოთ, იმიტომ, მხოლოდ იმიტომ, რომ ის იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლე. და სხვა არაფრის გამო, აი ამ სტატუსის გამო მარტო. და პირველი დღე ეს იყო დამეგობრების კვირეული ჩვენთან სკოლაში, როდესაც ეს ბავშვები უნდა მოგვეყვანა ჩვენ და რაღაც სხვადასხვა აქტივობები გავგეკეთებინა, ერთად გვეთამაშა და ასე შემდეგ. ჩვენ სკოლას რა თქმა უნდა ინკლუზიური არ არის, ანუ ინკლუზიური ნიშნავს, რომ ხელმისაწვდომი არ არის, ვის შეიძლება ზოგმა თქვენგან შეიძლება არ იცოდეს. კიბეებია ძალიან ბევრი და ამ კიბეებზე გვიწევდა მოსწავლეების ამოყვანა ჩვენით, იმიტომ რომ არც პანდუსი ჰქონდა და არაფერი. და აი ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ ხუთი კაცი ესე ძალიან ისეთ მონდომებით ცდილობდით, რომ ეს ეტლი ამოგვეყვანა როგორმე და დაგვედო იმ დარბაზში, სადაც ამის საჭიროება იყო, მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ვერანაირად ვერ ვახერხებდით ხუთი კაციც კი ამ ერთი ეტლის ამოყვანას და დედამ ერთ-ერთი მოსწავლის მშობელი მოდის და გვეუბნება, რომ იცით რა, აი ამ ეტლსო უკან ვაქვსო პედალიო და მხოლოდ ამ პედალსო დააწვევით და ნელა-ნელაო კიბე-კიბეო ჩვეულებრივად ამოვაო და ეს თვითონ დედამ რო გააკეთა და მე მივხვდი, რომ ვაი რა ადვილი ყოფილა და ჩვენ ექვსი კაცი ტრენინგ გამოვლილი და ასე შემდეგ, ასეთ რაღაცას ვერ ჭირდებოდით და ვერ ვაკეთებდით. ზუსტად ამ პერიოდში, როდესაც გვიწევდა ხოლმე სხვადასხვა სხვაგან და სხვაგან სიარული, ერთხელ თეატრში ვიყავ
ვიყავით ერთთან და ერთად და ისევ იგივე ამბები რაღაცა მედიაზე ვნერვიულობ დირექტორმა ხო იცის რომ ამას ვაკეთებ მე რას დავწერთ გაზეთში და ასე შემდეგ სანდრო ჩემი მეგობარია ძალიან ახლო რომელიც ეტლში ზის უბრალოდ და ერთხელ შესონებაზე მეც ნერვიულობდი იმიტომ რომ მათთან ურთიერთობა პასუხისმგებლობა იყო დიდი მაშინ ჩემთვის და სიგარეტის მოწევა დაიწყე და აი ამ სიგარეტის მოწევის დროს სანდრო მეუბნება რომ ერთი ღერიო მეც მომაწევინეო რაო და აი ეს ერთი ღერი მეც მომაწევინე სიტყვა იყო ჩემთვის თავში აი დემეტრეს გამოგონებული უთოს დაცემა. აი ეს დამეცა და ვფიქრობ ახლა რომ ვა სანდრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანია ეტლში ზის და ის სიგარეტს ეწევა და მე ვფიქრობ რომ მე რო სიგარეტს ეწევა ახლა სანდროს მივწვი და ერთად მოვწიოთ ეს რა არის. და ზუსტად აი ამ დროს ამ პერიოდში როდესაც ჩვენ ვისხედით შესვენებაზე და ერთად ვეწეოდით სიგარეტს მე მივხვდი რომ ნამდვილი ცვლილება ის კი არ არის რომ ჩვენ სხვადასხვა ადამიანებისთვის შემჩნევისთვის და ასე შემდეგ ვაკეთოთ რაღაცეები. არამედ ის არის რასაც ჩვენ აი ასეთ ყოველდღიური ურთიერთობების განმავლობაში მათთან ვამყარებთ. მაგალითად მივდივართ ერთად სადმე და მარტო იმის გამო კი არ გიგვირს სიგარეტის ერთად მოწევა რომ ის შეზღუდული შესაძლებლობის არის. ან მარტო იმის გამო კი არა რომ ეტლი ხუთმა კაცმა უნდა ათრიოს და ამიტომ კაფეში ვერ წავალთ ერთად. არამედ ზუსტად აი ასეთი აქტივობების დროს, ერთად თეატრში წასვლის დროს, ერთად სხვადასხვა გასართობი რაღაცეების კეთება, თუნდაც ერთად მეცადინეობისთვის ჩვენ ხვდებით რომ ისინი ჩვენი ნამდვილი მეგობრები არიან და ჩვენ ამით ცვლილებების გამოწვევას კი არ ვცდილობთ, არამედ პირიქით, უბრალოდ მეგობრობას ვცდილობ და ის ცვლილება ჩემ შემთხვევაში თავისით მოვიდა. მაგალითად, აი ახლა ზუსტად TEDx-ისთვის როცა ვემზადებოდი, შემხვდა ესეთი ნახატები, უბრალოდ ვეძებდი ჩემს ბიბლიოთეკაში, რომელსაც სპექტაკლი როდესაც დამთავრდებოდა ხოლმე, ერთად დავსვდებოდით ხოლმე, ხან მეორე დღეს, ხან მესამე დღეს და აი ამ შტაბეჭილებებს ერთად ვხატავდით და აი ეს არის მაგალითად პიგმალიონი, თუ იცით სპექტაკლი ფრაუ ბუხი, რომელსაც მანანა კაზაკოვა თამაშობს და მე ვაჩვენებდით ხოლმე ამ სახიობებს. ეს არის შემდეგი ნახატი, ისო ფრაუ ბუხი, იმიტომ რომ კომედიური პერსონაჟი ჰქონდა და ყველა ძალიან მოწონდა და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა ამით რომ აი ეს ურთიერთობები მე პირადად ძალიან სიამოვნებდა და სულ ვამბობდი რომ აი მართლა ძალიან მაგარია რა საიდან დაიწყე რომ რაღაცა პროექტებს ვაკეთებდით და ლეპტოპებისთვის გვინდოდა ეს ყველაფერი და უკვე ისეთი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა რომ მე უკვე თავიანთი მშობლები გვირეკავდნენ მირეკავდნენ ხოლმე მე პირადად რომ აი რა არის ეს Facebook-ი კაცო Facebook-ის გაკეთება უნდათ და რომ მე გელაპარაკო და ასე შემდეგ და როგორ ვქნათ რა გავაკეთოთ ანუ მე ხვდებოდი რომ ეს პროექტი დამთავრდა დასრულდა აღარავის შეიძლება აღარ ახსოვდა და ჩვენ ეს ურთიერთობები მაინც ჰქონდა იმიტომ რომ Facebook-ზე წერდით ერთმანეთს გეგმავდით, ვაკითხავდით სახლებში და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერს რაღაცა გარკვეულწილად დასასრული აქ რა თქმა უნდა და ერთ დღეს ანუ პროექტი დაახლოებით 3 თვის დამთავრებული იყო, ვნახეთ რომ ჯანდაცვის სამინისტრო რო ვიცნობთ ხო, ბევრ სოციალურ პროგრამებს რო ახორციელებს და ჩვენ ხალხს რო ეხმარება და სოციალური კეთილდღეობისთვის ზრუნავს, გადაწყვიტეს რომ გაეკეთებინათ პოლიტიკის შეხვედრა, ანუ სადაც მრგვალ მაგიდაზე დასხდებოდნენ ის ადამიანები, ვისაც რა უკეთებია, შეზღუდული შეზღუდვის მქონე მოსწავლეებისთვის ადამიანებს განიხილავდნენ მათ პრობლემას და მე მომიწია მაშინ შერატონ მეტეხი პალაში ამ დიდ შეხვედრაზე წასვლა, გამოვეწყვე იმისთვის მოტივირებული რომ მეთქვა, აი იცით რა ბატონო მინისტრო, ჩემ მეგობრებს განათლებას მიღება არ შეუძლიათ, თეატრში წასვლა არ შეუძლიათ, მარტო დამოუკიდებლად ასე შემდეგ მოტივირებული, მაგრამ რომ მივედი ამ შეხვედრაზე, იქ რაღაცა შამპანიური იყო, შამპანიური დავიჭირე ხელში და ძალიან მაგარია, იქ რაღაც ალაფუშეტი და ასე შემდეგ. დამთავრდა ეს შეხვედრა, ვთქვი იქ ეს ყველაფერი. მერე დაახლოებით 5 თვის მერე აღმოჩნდა რომ ევროპის საბჭო აკეთებდა პოლიტიკის შეხვედრას სტრასბურგში და უნდა განეხილათ ახალგაზრდების სოციალური უფლებები, მათ შორის ეს განათლების ხელმისაწვდომობას და ჩემთვის საინტერესო იყო თან ერთი შეკითხვა მინდა დაგესვათ, ვის არ გიოცნებიათ ხა საშობაო პერიოდში სტრასბურგში წასვლაზე, იქ გართობა, საშობაო მარკეტი, საყიდლები, შოპინგი, საფრანგეთი, წითელი ღვინო და ასე შემდეგ, ხო? და ეს мотиваცია იმისა, რაც პირველად შერატონ მეტეხი პალაში მქონდა, ჩემი მეგობრები, უფლებები, ესეთი პრობლემები აქვს, დავიცვა, ჩვენ ერთად ხატავდით, ერთად ვეწეოდით სიგარეტს და ეს პრობლემები მქონდა, პრობლემების გადაჭრაზე ერთად ვიბრძოდით, ხა უკვე გადაიზარდა ნელ-ნელა იმაში, რომ მე იქ წავსულიყავი, კი მელაპარაკე ამ თემაზე, მაგრამ სტრასბურგში ხომ მინდოდა მოგზაურობა. მე სტრასბურგი გაგრძელდა ამსტერდამით, ამსტერდამი გაგრძელდა ფინეთით, ბუდაპეშტით და ასე შემდეგ. აქაც მერიოტები, შერატონ მეტეხი პალასები, ალაფუშეტები, შამპანიურები, წითელი ღვინოები და ასე შემდეგ.
შემდეგ უკვე ეს ყველაფერი გადავიდა იმაზე, რომ მე დავიწყე პროექტების წერა მათ პრობლემებზე და არა მარტო მათ პრობლემებზე, დავიწყე რეპორტების მომზადება, თვისებრივ, რაოდენობრივი შედეგიანი მაჩვენებლები. დავიწყე საგრანტო ის პროპოზალია გამოსაცხადებელი და დროზე არავინ არ დაგვასწროს, რაღაც პარტნიორები მოვიძიოთ. მე სამსახურში მივდივარ და გეგმავთ ამ ყველაფერს და წერთ და ვაგზავნით. Мере ეს ორგანიზაციები, დიდი ორგანიზაციები, რომლებიც ამათ პრობლემებზე იბრძვიან, კორპორატიული ფარტი აქვს გასაკეთებელი და კარნავალზე რა ჩაიცვან. Იქ იმაში, რა ქვია, ყვარლის ტბაზე რო კურორტია, იქ აქვს რაღაც ტრენინგი და ხო უნდა გავიდნენ ზამთარში სამი დღით და გააკეთონ ამათ პრობლემებზე იმჯელოდ მათ გარეშე, რაც თავარია, ხო? და აი ამ ყველაფრის მონაწილე მე გავხდი. Და მე როცა გავხდი, მე მივხვდი, რომ მე ფუჭდები. ეხლაც ამ ყველაფრის მონაწილე ვარ და მე როგორც ადამიანი, რომელიც მათთან ერთად ხატავდი, მათთან ერთად ვეწეოდი სიგარეტს, მათთან ერთად დავდიოდი კაფეში, გავფუჭდი და გადავიზარდე ისეთ ადამიანში, რომელიც ფიქრობს მათ შესახებ პრობლემებზე, რომელი საგრანტო კონკურსი მოიგოს, რომელი რეპორტი დაწეროს და რომელი თვისებრივი შედეგი ჩადოს და რომელი ორგანიზაცია მოიმხროს. Და ზუსტად ეს გახდა იმის მიზეზი, რატომაც მოვდივარ მე აქ და რატომაც ვლაპარაკობ TED-ზე. ერთი რაღაცა მინდა რომ დავამატო. უბრალოდ, როდესაც აი ამ ყველაფერს ვაცნობიერებდი, შეზღუდული შესაძლებლობები მეგონა რომ ქონდათ მარტო ამ ბავშვებს, ამ მოსწავლეებს, ახალგაზრდებს, დიდებს, რომელთაც ჩვენ მუშაობთ, რომელსაც განვიხილავდით, მაგრამ ერთ-ერთ შეხვედრაზე რაღაცა after party ქონდა, ანუ შემდეგი წვეულება და ერთმა ადამიანმა, ვინც მონაწილეობდა, გადაწყვიტა რომ ემღერა караოკეზე ოსოლე მიო. Და ჩვენც დავიწყეთ ამის სიმღერა, მაგრამ მე ჩემ თავში აღმოაჩინე რომ რა თქმა უნდა არ შემიძლია ოსოლე მიოს სიმღერა, ხო? Და ეს იყო ის ეტაპი, როცა მე მივხვდი რომ მე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ვარ და თქვენ ყველანი ვინც აგზი ხართ, თქვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ხართ, თქვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებო. ხო და აი ამის შემდეგ მივხვდი რომ ზუსტად ის სიგარეტის მოწევა, თუნდაც იმიტომ რომ გამიკვირდა რომ ის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე იყო, მაშინ ვიყავი ძალიან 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 გაუგებარი, გაუნათლებელი, არა ამ ქვეყნიური არსება, რომელიც ცდილობდი აი ამ ყველაფრისგან სპექტაკლი და პერფორმანსი მექცია. და ეხლა როდესაც მე აქ ვდგავარ და ვლაპარაკობ და მე ვარ 19 წლის, მოუძებნე ესეთი საშუალება, რომ აი ამ ყველაფერში არ ჩავეფლო. ავირჩე პროფესია, რომელსაც ქვია სოციალური მუშაობა, ანუ მე ვიქნები სოციალური მუშაკი, რომელიც უფრო პრაქტიკული სამუშაოა, სადაც პრაქტიკულად გაქვს ასეთი პრობლემების მქონე ადამიანებთან შეხება, მაგრამ მაინც ხვდები, რომ ის აკადემიური განათლება იქნება თუ რაც იქნება ამ სფეროში ჩართული, მაინც ვერ მიმიყვანს მე იმ დონემდე, რომ მათთან ერთად ვხატო, არ არის აუცილებელი ყველა შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე ადამიანებთან ერთად მუშაობდეს. იყვნენ ეს სხვადასხვა ჯგუფები, იყოს კონკრეტული ადამიანი და ასე შემდეგ. აი აქამდე მე ვერაფრით ვერ დაბრუნდები. და ისმის ესეთი შეკითხვა, როდესაც ჩვენ აი ასეთი საქმეებისთვის, სადაც მე ხა უკვე წავიწიე და დავყოფთი ორ ნაწილად, ეს არის ერთი მე რასაც ვაკეთებდი, როცა ვხატავდი პროცესზე ორიენტირებული შედეგები, რაც მე ძალიან სიამოვნებდა რომ განვიცდიდი და მეორე ეს არის რეპორტებზე, გრანტებზე, ანგარიშებზე და ასე შემდეგ ორიენტირებული შედეგები, რაც მხოლოდ ფონდებს, ორგანიზაციებს, ადამიანებს და ძალიან მაღალი კლასის წარმომადგენლებს აინტერესებს. Და თქვენ, როდესაც მუშაობთ ახლა, არ აქვს მნიშვნელობა სახელმწიფო სამსახური იქნება ეს თუ არა სახელმწიფო სამსახური, რა თქმა უნდა გაქვთ შემოსავალი და ამ შემოსავლის 20% მიდის სახელმწიფოების ბიუჯეტში, არა მარტო საქართველოსი, არამედ სხვადასხვა ხალხი იხდის, ხო, სხვადასხვა ქვეყნებში ფულს. Და ზუსტად ეს სახელმწიფოების ბიუჯეტები ქმნიან იმ ფონდებს, რომლებიც ჩვენ გვაფინანსებენ. და მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვათ. მე რომ დამეხმაროთ არჩევნების გაკეთებაში და TEDxYouth Tbilisi დამეხმაროს იმაში, რომ ჩემი გზა ვიპოვო, აქეთკენ წავიდე თუ აქეთკენ, თქვენი ფული რაში გინდათ დაიხარჯოს? დაიხარჯოს ესეთ პროცესზე ორიენტირებულ შედეგებზე, სადაც თქვენ დასხდებით ასეთ ადამიანებთან ერთად, ასეთ საზოგადოებაში და მოწევთ სიგარეტს და დახატავთ რაღაცას, თუ დასხდებით მათთან ერთად და მოთხოვთ, რომ მათ მოგაწოდონ რამდენი ადამიანი იყო ჩართული, ფოტოები გადაიღეთ თუ არა, რუსთავიორმა გააშუქა თუ პირველმა არხმა, თუ მეცხრე არხმა, რა აქვს მნიშვნელობა. აი რომელი უფრო გირჩევნიათ, აქეთკენ რომ მიდის ის გზა თუ უფრო რეზულტატზე, რეპორტებზე და გრანტებზე ორიენტირებული შედეგი? თავისუფლად იგზენით თავი, რომ თქვათ, გამოხატოთ თქვენი აზრი, გვაქვს დრო დაახლოებით 3 წუთი. თუ შეგიძლიათ რომ იქითკენ გირჩევნიათ? თქვენ თუ იქით. რატომ ხო ვერ მეტყვით? ხო, თქვენ ხომ ბა ნიველი. და
დიდი მადლობა. მადლობა, უმეს მადლობა. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მადლობა.